მოგესალმებით. მე გახლავართ დავით ანდგულაძე, ფსიქოთერაპევტი, აზროვნების აკადემიის პედაგოგი. შეხვედრები გქონდა სხვადასხვა საკუთრივი ჯგუფის ბავშვებთან, მათთვის საინტერესო, მნიშვნელოვან, აქტუალურ თემებთან დაკავშირებით. ბევრი საინტერესო თემა წარმოვიდა, ბევრ საინტერესო თემასთან დაკავშირებით აქტიური ჩართულობა იყო ბავშვებისგან. გამოყოფა ალბათ შეიძლება ისევ ბულინგის, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ხშირად საუბრობენ ამ თემაზე, შინაგანად პროტესტაც კი გამოხატავენ გადაჭარბების გამო, თითქოს მაინც აქტუალურია, მათში მაინც ხშირად ამ თემას ეხებიან, ამ თემაზე საუბრობენ. ჩემთვის საინტერესო იყო იმედგაცრუების წინწამოწევა, როგორც საკითხის, როგორც პრობლემის. ასევე დიდი ინტერესი გამოიწვია შიშებმა, ემოციის მართვამ. მნიშვნელოვანია, რომ ბავშვები აცნობიერებენ ამ პრობლემებს, აცნობიერებენ აი საკითხების აქტუალობას და ჯერვან ყურადღებას უთმობენ ამ საკითხებს. ეს საუბრები ბავშვებს ეხმარებათ უკეთ თვითშემეცნებაში, პრობლემების უფრო იოლად დაძლევაში, ერთმანეთის უკეთ გაგებაში, ერთმანეთის პრობლემების უკეთ გათვალისწინებაში და ზოგადად, რო ვთქვათ, კომუნიკაციის გაღრმავებაში.